Ну, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში გამონახე დრო და ეხლა ჩვენთან ერთად ხარ და ძალიან დიდი მადლობა აუცილებლად უნდა გითხრა იმის გამო რომ სადაც არ უნდა წახვიდე ყველგან აღნიშნავ რომ ხარ საქართველოდან და აცნობ ჩვენ ქვეყანას ყველას. ჩემი მოვალეობაა ეს. აუცილებლად და მადლობა ამისთვის. ვიდრე წარმატებებზე გადავალთ მომიყევი შენი ამერიკული ოცნების შესახებ. პირველ რიგში უღმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. თქვენ იცით რომ იმედზე ჩემი გამოჩენა ჩემსაც ყოველთვის დღესასწაულია, რომ ამ ტელევიზიაში გავიზარდე. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ჩემს ქართველებს, აი მართლა ესეთი ქართველები რომ მიყვარს, ანუ აი იშვიათია რა, მართლა ეს ერთიანობა გრძნობ და ისე მაძლიერებს და იმ ხელს სიყვარულს მაძლევს რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ აი ეს სიძლიერე რასაც მეგრძობ ყველა მწერვალზე ამიყვანს იმდენად დიდია ეს ენერგია და იმდენად გრძნობ ამ სიყვარულზე ეს ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა თითოეულ ქართველს ამისთვის რაც შეეხება ჩემს ამერიკულ ოცნებას ამერიკული ოცნება მე მქონდა აი მე მგონიდა და ჩემს თუ დაუჯერებთ აი ბავშვობიდან მე არ მახსოვს ეს წლები, თუმცა აი რაც ნახე და აი რაც გავიგე ზოგადად ჰოლივუდის შესახებ, რაც დავიწყე ცნობილი მომღერლების ტიპების ყურება და სიმღერების მოსვლა, ნუ აი ამის შემდეგ ისეთი ოცნება მქონდა ეს და იმდენჯერ წარმოვიდგენდი ჩემ თავს აქ ამ სცენაზე, როგორ და იმასაც წარმოვიდგენდი ხოლმე, როცა ინტერვიუს ვაძებდი ინგლისურად. აი ეს ვშდებოდი ხოლმე ოთახში და ინგლისურად ლაპარაკობდი, თვითონ ინტერვიუს იღებენ რა ბავშვობაში, პატარა რო ვიყავი. და ნუ იმდენად უკვე რაღაცეერად ჩემ სამყაროში ვცხოვრობდი და რა თქმა უნდა რომ როცა ესე ძალიან გინდა რაღაც, როცა ესე ძალიან იბრძვი ამისთვის და როცა აი ამის გარდა სხვა არაფერზე არ ფიქრობ, მთელი შენი ცხოვრება რასაც აკეთებ, ხო? რა თქმა უნდა რომ ადრე თუ გვიან მიაღწევ იმას რაც გინდა. თუმცა მე ძალიან დიდი დრო დამჭირდა ამისთვის, ძალიან დიდი დრო. Ну, ца American Idol-ის ყველაზე რეიტინგული სატელევიზიო შოუ თავისი არსებობის თითქმის 25 წელს ითვლის და პირველად ხდება, რომ უცხოელი შესარჩევი ტურების შემდეგ გავიდა. და ეს ადამიანი ხარ შენ. აი, რა ემოციები და რა შეგრძნებები გაქვს ამასთან დაკავშირებით? იცი რა, აი, მე ზოგადად ძალიან ემოციური ადამიანი ვარ, როგორც იცით. და როცა მეფიქრება ამ ყველაფერზე, ზოგადად რა ხდება ჩემს თავს, მეტირება, მიუხედავად იმისა, რომ აი ბავშვობიდან იმდენად მინდოდა, რომ ზუსტად წარმომედგინა, რომ მოხდებოდა ეს ყველაფერი ადრე თუ გვიან, აი მეტირება იმ ყველაფერზე, რაც გავიარე სანამ აქამდე მოვიდოდი. და ეს წარმატება არ არის მარტო ჩემი წარმატება, ეს არის თითოეული ქართველის წარმატება, ეს არის ყველა ახალგაზრდის წარმატება, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველას წარმოედგინა, რომ იცი რა, აი მიუწვდომელი, აი ჩვენ აი რაღაც იმდენად დიდი და მასშტაბურია ეს ქვეყანა და ამ შოუ ბიზნესი და ეს პროექტი, ხო? რაღაც მაგრამ აი რაღაცნაირად როგორი შეგზემა გვცის, რომ ეხლა აი ყველაფრისთვის არის სწორი დრო. რო აი ეხლა ეს უნდა მოხდეს, თუმცა ჩემთვის აი ყოველ წამს რაღაც აი როგ გონია რომ რაღაცა ოცნება, რაღაც რეალობა არ არის. დღემდე ესეთი შეგრძნება მაქვს, რომ რაღაც მგონია რომ რეალობა არ არის. აი ისე ვის ოცნება მგონია. ალბათ ცოტა დრო უნდა დამჭირდეს, რომ ეს ყველაფერი კარგად გავიაზრო, კარგად დავფიქრდი ამ ყველაფერზე, მართლა რა რაღაც მოხდა. ეხლა უბრალოდ იმდენად დაკავებული ვარ, ისეთი ჩართული ვარ ყველაფერში და ისეთი მობილიზებული ვარ ყველანაირად, რომ სულ ფიქრობ აი შემდეგი სიმღერა რა უნდა იყოს, როგორ ვირეპეტიციო, რა მოვიფიქრო, რა გავა კეთო, აი ამაში ვარ ეხა ჩართული, მაგრამ იმდენად შემიყვარდა პროდაქშენი, იმდენად შემიყვარდა თითეული პროდიუსერი, თითეული ადამიანი, ვინც ამ პროექტზე მუშაობს, კონკურსანტებიდან დაწყებული, აი ყველა ადამიანი დამთავრებული, ვინც ამ პროექტში ჩართული და ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს, ეს წარმოუდგენლად დიდი მასშტაბის პროექტია, აბსოლუტურად ყველა შემიყვარდა და თავს გრძნობ როგორც ოჯახში. მე არ ვიცი ეს პროექტი რომ დამთავრდება, რანაირად უნდა დავშორდე ამ ადამიანებს, იმდენად ოჯახის გარემოა. ყველა ახსენე და აუცილებლად უნდა გკითხო ჟიურის რა დამოკიდებულება აქვს შენს მიმართ და შენთვის რა ემოცია, როდესაც მსოფლიო ვარსკვლავების განან და ისინი გაფასებენ. აი ჩემი ემოცია ალბათ თქვენ ნახეთ, რომ პირველი ემოცია რომ მქონდა, რომ შევედი მის ოთახში, აუდიშნის ოთახში, მართლა აი ჩვეულებრივად ის ვიყავი, რა ქვია, აი არაფერი არ მახსოვს, რაღაცნაირად შოკში ვიყავი, შოკი მქონდა და ეს დღე რო გავიარე უკვე, ეხლა უკვე ეს მომენტი აღარ მაქვს, ეხლა გამიცნეს, კარგად გავიცანი, ყველას ჩავეხუტე, ყველას მოვეფერე, ყველას გავაცანი ჩემი თავი, ჩემი ქვეყანა და ეხლა უფრო სხვანაირი დამოკიდებულება გვაქვს, ეხლა ისე გუყურებენ მართლა როგორც აი
ძალიან ახლობელ ადამიანებს ყველა კონკურსსაც. აი ვერი ფიქრებ რომ აი აი ჟიური ან მკაცრი უნდა იყოს, ახლა იმდენად დიდ სიყვარულს გაჩვენებენ, იმდენად დიდ მხარდაჭერას გაჩვენებენ, ისე გეფერებიან, უნდათ რომ შენი თავი საუკეთესო ვერსია წარმოაჩინო, შენი თავის აი შენი ნიჭის საუკეთესო, აი უნდათ რომ ხელი შეგიწყონ ყველაფერში და ეს ჩემთვის იმხელა მოტივაცია. ისეთი დიდი მხარდაჭერათან, ესეთი ბუმბერაზე, მართლა ლეგენდაა ლაიონელ რიჩი და რამდენჯერაც ვნახულობ ისეთ პილად მექცევა და ისეთი თბილი და თავმდაბალი ადამიანია, რომ ჩემთვის არის ეს უდიდესი მაგალითი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს ესეთი ლეგენდა მომღერალი. ძალიან დიდი გზა გაიარე შენი ოცნების ასრულებამდე და ამ გზაზე ყველაზე დიდი სირთულე რა იყო? ყველაზე დიდი სირთულე იყო ის, რომ 16 წლიდან ძალიან ბევრი რაღაც სავიღე ჩემს თავზე, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ მქონდა. მე ანუ დამოუკიდებელი ვარ ყველანაირად 16 წლიდან და ეს იყო ალბათ ყველაზე რთული, რომ იმის ნაკრებს რომ მეფიქრა აი მაგალითად რომელ უნივერსიტეტში ჩავაბარო, სად ვისწავლო რაღაცა, სხვა რაღაცებზე ვფიქრობდი, ანუ ვფიქრობდი იმაზე აი სად გამოვიდე, რომ თქვათ აი რაღაცა გადასახდელი გვაქვს, რაღაცა გასაკეთებელი, ანუ აბსოლუტურად ყველაფერი ჩემთავზე იყო 16 წლიდან, რაც ჩემს ოჯახს ეხება და ალბათ ეს იყო ყველაზე რთული ჩემს გზაში, რაც გავიარე. თუმცა ამან შემქნა იმ ადამიანად, რაც ეხლა ვარ, თუმცა მე ამისთვის დედაჩემს უხდი ყოველთვის დიდ მადლობას და ვფიქრობ, რომ ეს გზა ძალიან ბედნიერი ვარ რომ გავიარე, იმიტომ რომ ეს გზა რომ არ გამევლო, აქაც არ ვიქნებოდი, არ მექნებოდა ამხელა მოტივაცია, არ მექნებოდა ამხელა ჟინი ცხოვრების, რომ აი ყველაფერი შევკნა და ყველაფერი გავაკეთო და რა თქმა უნდა, რომ ეს გზა ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, ანუ უნდა ნახო კარგიც, უნდა ნახო გაჭირვებაც, უნდა ნახო ყველაფერი, რომ შემდეგ შენ ადამიანებთან სხვანაირი დამოკიდებულება გქონდეს, რომ აი ვიღაცას რომ შენაირი პრობლემა ექნება ცხოვრებაში და ჩემკე გამოიერდა და ჩემკე ნახე, რომ იმას დაეხმარო მერე და ეს ძალიან მიხარია, რომ ეს გავიარებ. ნუცა, ნამდვილად შეძელი შენი ოცნებების ასრულება და ეხლანდელი გადმოსახედიდან რას ეტყოდი ძველ ნუცას? ეხლანდელი გადმოსახედიდან ვეწყოდი, რომ ცოტა დაწყმარდეს, იმიტომ რომ ყველაფერი მაინც კარგად იქნება და ისე იქნება, როგორც საჭიროა და როგორც უნდა მოხდეს. ამიტომ ვეწყოდი, რომ ცოტა დამშვიდდეს და ყველაფერი იქნება კარგად. ხო, ალბათ ეხაც დასაწყნარებელი ვარ, მაგრამ ალბათ ეს ჩემი ხასიათია, რაც არასდროს არ შეიცვლება. თუმცა რაღაცა ის ხანაირი ის ვიყავი ხოლმე ბავშვობაში რა აჟიტირებული, რომ აი ყველაფერი მინდოდა და მალე მომხდარიყო და აი სულ ეს კითხვა მქონდა, რომ აი რატო, აი როდის, აი როდის, აი ხო შეიძლება რომ დადგეს ეს დღე, როცა აი უკვე ეს ყველაფერი რაღაცა შედეგს გამოიღებს, მაგრამ ხო. ნუცა, 26 საუკეთესო ტოპ მომღერალ შორის ხარ. მოგვიყევი ამის შემდგომი ეტაპები რა იქნება? როგორც ვიცი, 20-ული, 12 და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი თანმიმდევრობით რომ გვითხრა. ანუ ახლა უკვე როცა ამდენ შესაძლებს გაივლი უკვე ყველას ეძახიან ვინც ტოპ 26-ში ფინალისტებს. და ახლა დარჩენილია შემდეგ უნდა დავჭერ 20-ნი, შემდეგ უნდა დავჭერ 12-ნი, შემდეგ ტოპ 10 და შემდეგ ესე ჩამოდის, გონი ფინალში 2 თუ 3 ადამიანი გადის, მაგრამ უკვე ყველაფერი ლაივებს, უკვე ყველაფერი იქნება ლაივში და ახლა არის ის პერიოდი, როცა აი მართლა მთელი ამერიკა ჯდება საღამოს ტელევიზორთან, რომ ამ ლაივებს უყურონ და უკვე სხვანაირი მუხტი მოდის, სხვანაირი ემოცია და აქაც უკვე სხვანაირი ემოცია გვაქვს, რაც ჩემთვის არის ორმაგად საციხარულო, იმიტომ რომ ამაზე მოცემოდი, მართლა ის სცენა არის საოცარი, გრანდიოზული, ძალიან მაგარი და მიხარია, რომ ამ სცენაზე მომწევს დადგომა. ნუცა, შენით უამრავი ადამიანი ამაყობს, მთელი საქართველოს სოციალური ქსელი მოცული აქვს შენს ვიდეოებს, შენს ფოტოებს. ეს ძალიან დიდი სიამაყეა და ეს სიამაყე ყველა მათგანში იგრძნობა. რა ემოციაა ეს ყველაფერი შენთვის და რას ეტყოდი ქართველებს? პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ აი მართლა წარმოუდგენელ ძალას გრძნობ. აი შეიძლება რომ დღე ისე გავიდეს, რომ დრო არ მქონდეს, რომ ჩამოვყო ყველა კომენტარი და რაღაც, მაგრამ ყოველთვის წერ, რომ ჩემი ქართველების სიყვარული და ენერგია, რა ძალასაც მე მატებს, აი მართლა მინდა რომ დაუფასო ყველას და რაღაცნაირად უკან დაუბრუნო და უფრო მე რაც შემეძება ჩემი ქვეყნის განვითარებაში, ჩემი ხალხის წარმატებაში, უფრო და უფრო მეტი წვლილი შევიტანო და რახანც მე დღეს აქ ვარ, ესე იგი ამას რაღაცა მიზეზი აქვს და ამიტომ მინდა რომ ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, მინდა რომ ყველა
რომ ყველაფერი კარგად იქნება, როგორც არ უნდა დასრულდეს პროექტი, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, რომ ამ პროექტის მერე ძალიან მაგარი რაღაცები მოხდება, რაც ჩემთვის კი არ იქნება მაგარი. ყველა მომღერლისთვის და ყველა არტისტის, ვინც ქართველებს ყოფს, ყველასთვის კარგი იქნება ეს ყველაფერი და ყველაფერი იქნება ძალიან მაგარი და მინდა ყველას უთხრო რომ ძალიან მიყვართ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ჩემი ცხოვრება, სანამ მე ცოცხალი ვარ, ყველა მიამაყოს.